ამერიკის შეერთებული შტატების ყვავილების გამყიდველმა ჯეისონ ლევინმა მაიკ ჯექსონის საფლავზე 2000 მზესუმზირის ყვავილი მიიტანა. ლევინის თქმით, მან $5000 ღირებული ყვავილების მეტანა მომღერლის ყოფილი მეუღლის ლიზა მარია პრესლის განცხადების შემდეგ გადაწყვიტა. ერთი დღით ადრე ყოფილმა ცოლმა მწუხარება გამოთქვა, რომ ჯექსონის საფლავზე ძალიან ცოტა ყვავილი იყო. ლევინის თქმით, მას გაგონილი ჰქონდა, რომ მზესუმზირა პოპვარსკვლავის საყვარელი ყვავილი იყო. მე ვიცოდი და ბევრმა მისმა თაყვანისმცემლმა იცის, რომ მას მზესუმზირის ყვავილები მოსწონდა. ისიც ვიცი, რომ მას წითელი ვარდები უყვარდა. და იცით რა გადავწყვიტე, ბევრ წითელ ვარდს მივიტან. ეს ერთადერთი არის იგაკეთება შემიძლია მისთვის. გასაფლავთან რომ მოვედი მზესუმზირის ყვავილები დამხვდა. ფიქრობ ის ბედნიერი იქნებოდა. ლევინმა ყვავილები სან-დიეგოში საკირთო მანქანაზე დატვირთა და 3 საათიანი მგზავრობის შემდეგ გლენდანის პარკში მაიკ ჯექსონის საფლავთან მიიტანა. მაიკ ჯექსონი 50 წლის ასაკში 2009 წლის 5 ივნისს გარდაიცვალა.